Batumis toginebisa da Mozart maqurebelta teatri gastrolistvis emzadeba. Tasi Litvaši saerteshorso festivalshi miigebs monatsileobas. Msakhiobebi maqureblis tsineshe spektakl Karlsoni tsarsdgebian. Dges Batumis toginebisa da Mozart maqurebelta teatris msakhiobebma Batumobis dgesasaltan dakavshirebit spektakli Ghiatsis kvesh dadges. Ყველას ულოცავ ბათუმობას, ბედნიერებას, სიხარულის, სიყვარულს და ძალიან ბევრი ლამაზი დღესასწაულები ყოფილიყო ჩვენი ბათუმელების ცხოვრებაში, მათი სტუმრების და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ პატარა მაყურებელს უჩვენებთ კარსონს, რომელიც ყველა ბავშვისთვის ძალიან საყვარელი პერსონაჟია და მინდა გითხრათ აქვე, რომ ხვალ ლიტვაში მივემგზავრებით ამ სპექტაკლით თოჯინების საერთაშორისო ფესტივალზე მონაწილეობის მისაღებად.